ამბობდა. ხალხი არის ბრბო და მათი მართვა შეიძლება ინსტინქტით. მოდით ნუ ვიქნებით ბრბო და გავხდეთ საზოგადოება. Საერთოდ მიმაჩნია, რომ ადამიანს შეუძლია გამოცუროს ნებისმიერი ტალღიდან სურო მეცხრე ტალღა იყოს. ამიტომ მოდით ვისწავლოთ ცურვა. ყოველ ორშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე მოროშკინას პოდკასტი რადიო იმედზე. გადასემის სამდგენია ვილა პროვანსი სიღნახში. დაგვირეკეთ 551-42-17-10. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ორშაბათი არაჩვეულებრივი ამინდები გამოვიდა. ალბათ ის ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ ექსკურსიებზე, სადღაც წასვლაზე, ზუსტად მათი დრო დგება, მაგრამ ჩვენ უფრო სიღრმისეულად გვინდა დასვენების თემას შევეხოთ. კერძოდ იმ თემას, რომელიც საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, რომელიც ასულდგმულებს შეიძლება ითქვას საქართველოს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ტურიზმი არის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ჩვენი ეკონომიკური კარგად ყოფნის სამწუხარო. Am bolo periodic cam o icoată, bevri problema, da, zostat am probleme cu zesa sau brod, trebuie să studiaș mobzane bolo, ce mi-e gobari rusul din Japarit, ce ghide bis asociații, evri, rusul moge salme bit, salien digi madlobarom droga monahe, ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს დიდი ხანია, COVID-ამდე მოხდა ჩვენ ესე ვთქვათ ურთიერთობა და რატომ ვყოფ ამ პერიოდს, იმიტომ რომ აბსოლუტურად შეიცვალა მიდგომები, ბევრი რამე შეიცვალა მსოფლიოში და საქართველო დადგა ერთი ძალიან დიდი პრობლემის წინ, რასაც ქვია გიდების და მძღოლების პრობლემა. მოდი შენ უფრო კარგად ჩამოაყალიბე რა მოხდა და რატომ გვაქვს აი მუდმივი უკმაყოფილება ამ სექტორში. ბოლო წლებით რასაც უყურებთ, მოძალება უცხოური სეგმენტის საქართველოში ტურიზმში დასასაქმებლად და ამან ავტომატურად თუ თავიდან ძალიან დიდი ტალღა იყო შემოსული ტურისტების და მეტნაკლებად დაბალანსებული იყო, ანუ რაღაც რაოდენობის უცხოელები, ვინც აქ ცხოვრობდნენ, ჯგუფებს დაატარებდნენ და ჩვენც ყველა დაკავებულები ვიყავით. ყველას ყოფნიდა, ხო, ანუ კოლეგიალურათაც ყოფნიდა ყველას. Ბოლო წლებმა სოფლიოში არეულობამ და ჩვენს მეზობლებში არეულობამ გამოიწვია ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გადმოსახლდა საქართველოში და ყველაზე მარტივი დასასაქმებლად არის ტურიზმი, ხო? Google-ში დაგუგლავ რაღაცას, კარგად ერკვევი სოციალურ მედიაში და ჩათვალე, რომ შენ უკვე ტურიზმში ხარ. ესე უყურებენ თვითონ. ძალიან კვალიფიციური რაღაცა პროგრამები აქვს შედგენილი. გადმოტვირთავ და ყველაფერი იქ არის პირდაპირ წარმოდგენილი. ძალიან კარგად ერკვევიან სოციალურ მარკეტინგში, აი სოციალურ მედია თავიდან ბოლომდე მაგათია. ჩვენ ძირითადად მუშაობდით გიდები, მძღოლები რეკომენდაციებით და არ გვჭირდება არც გვეცალა, სად გვეცალა იმდენი საქმე იყო სოციალურ მედიისთვის, ნამდვილად არ გვეცალა, რომ კიდე ჩვენი ფეიჯები გქონა და გვერდები გვემუშავებია და რაღაც გვერეკლამები. არ გვეცალა, ანუ თებერვალში ვიცოდი, ნოემბერში რომელ დღეს, რომელ ტურში ვიყავი და ახლობით აი ამ რადიუსით იყო შეკვეთები რა. Da, ეხლა თავიდან ბოლომდე სოციალურ მედიაზე COVID-მა მიაჯაჭვა კომპიუტერს ძალიან დიდი სეგმენტი და ძალიან მარტივი გახდა, დაგუგლავ რაღაც სერვისი გინდა და უკვე დახვდნენ ესენი მზად ამ თემას, იმიტომ რომ ჩვენ მომზადებლები ვართ ამ მიმართულებით. ანუ ვის გულისხმობთ ამ აი ესენი ამათში? ესენი არიან რუსები, უკრაინელები, ბელორუსები, თურქები, ირანელები. კი ბატონო, ინდუსებიც, პოლონელებიც, ებრაელებიც. Ანუ შეიძლება ერთხელ შენთან ჩამოვიდეს რაღაც ჯგუფი და ტური იქი იყიდოს შენგან და მეორე ჯერზე უკვე როგორც ტურ ლიდერი თვითონ მოგევლინოს და თვითონ დაიწყოს ტურისტების და აბსოლუტურად და დამახსოვრებას რა უნდა, ყველა ინფორმაცია ინტერნეტშია, Google-შია. უბრალოდ აი ვიზუალიზაცია ხომ მნიშვნელოვანია რაღაც უცხო ადამიანებისთვის. იმანის კარგად შეფუთვა და კარგად გაყიდვა და ავტომატურად ქართველი გიდები უკვე ხარისხზე რა ხან მუშაობდით, მილიონნაირ კურსებს გავდივართ თქო ვიწევთ ხო განათლებას და უნარებს და ამიტომ შესაბამისად უფრო ძვირი ღირს ჩვენი სერვისი, ვიდრე ვიღაც რო ჩამოვიდა და უნდა გადარჩეს. და უნდა ითქვას, რომ დემპინგია სრული ამ შემთხვევაში. და არაჩვეულებრივი კონტინგენტი იყო ყოველთვის გიდების და შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოში ტურისტის ხარისხი, მოდი ესე ვთქვა, ტურისტის გაცილებით ხარისხიანი ჩამოდიოდა COVID-ამდე პერიოდში, ვიდრე COVID-ის მერე. თუნდაც აი 2019 წლის მერე სერიოზული ჩავარდნა გვქონდა გავრილოვის ღამის მე. აი ძალიან დიდი, მიუხედავად იმისა, რომ ვითომ რუსულ ბაზარზე უნდა დაერწყა, მთლიანად დაარწყა, სტაბილურობას დაარწყა. ტურიზმი არის ბიზნესი, რომელიც ქვეყნის სტაბილურობაზე დგას და იმ წელიწადს, ის ნახევარი წელი ჩვენ აღარ გვიმუშავია და დაემთხვა მერე COVID-ი. ანუ ფაქტიურად თავიდან ვსწავლობთ ტურიზმს დღეს, რომ
ai თანამედროვე გამოწვევებს უპასუხოთ. Ჩვენ ინერციით გვინდა ისევ ისევ იმუშაოთ და არ გამოდის, იმიტომ რომ ბაზარზე ძალიან დიდი მოთამაშეები გამოჩნდნენ, იმიტომ რომ მასიური ჯგუფები აქვთ თავისი და აქ გადმოსახლებულები ცალკე მარაგდებიან იქედან კიდე თავიათი. Სხვა ყაზახებით ძალიან მაგრამ ძალიან ბევრია. Მე ნანახი მაქვს მაგათ სოციალურ ქსელში აქვს, ხა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შეუძლია ნახოს, არალაიქ ქვია და როგორ კარგად აქვს წარმოდგენილი ზუსტად აი მედია სეგმენტი მართლა სრულად აქვს ათვისებული. Კი, ეხლა ვცდილობთ კიდევ აი პროექტები გვაქვს სხვადასხვა, რომ სოციალურ მედიაში გავარკვიოთ მეტად ჩვენივე კოლეგები, ჩავატაროთ რაღაც სემინარები, რაღაც შემეცნების თვალსაზრისით, რომ შეგვეძლოს ამ სეგმენტზე ერთმანეთს რაღაც დავეხმაროთ, ხო, რაც შეგვიძლია და ნახოთ, რაღაც უნდა შევცვალოთ. Ძალიან რთული გამოწვევები გვაქვს წელს. რთულეს, იმიტომ რომ მე ამ სეგმენტში ხარ, იმიტომ რომ მე ციღნახში ვარ რამდენი წელია. ხედავ შენ თვითონ, ხო? ხო, ვიცი ეს რა რთულია და რა ზოგჯერ მართლა ციხში ვარ ჩესულები. Მე გეთანხმები იმაშიც, რომ ტურიზმი რაღაცნაირად ცოტათი დაჩაჩანაკდა. იცი როგორ არის, საკანონმდებლო ბაზა უნდა გვიწყობდეს ხელს. ხო, მანდ ვარ ხა, მანდ მიდოდა მისვლა იქამდე. როგორ არეგულირებს საკანონმდებლო ბაზა ამ ყველაფერს? Ანუ რამდენად ვართ ჩვენ დაცულები და ვთქვათ იგივე, მაგალითად ჩვენ მოგინდა წასვლა საფრანგეთში და იქ გიდათ მუშაობა. Რა გჭირდება ამ დაგაჯერებენ ერთი? Ანუ ლიცენზირება იქ, სერტიფიცირება, ლიცენზირება სულ სხვა დონეზეა. Ნებისმიერ ჩვენ მე სომხეთში გადადი და იგიდე. Კი, ჩვენები მიდიან, თქვათ, რისკავერ, მაგრამ სერიოზული ჯარიმები აქვთ, ანუ თურქეთშიც, სომხეთშიც, ისრაელში, ევროპაში, სადაც არ უნდა წახვიდე. ორჯერ სამჯერ შეგამჩნევენ და დათავდება. აბსოლუტურად, ძალიან მარტივია თან ეხა ჩვენ კანონზე მეკითხები და კანონის თემა როგორ იდგა, იცი, თვით რეგულაციაში ვიყავით აქამდე, იმიტომ რომ აბსოლუტურად ზედაპირული კანონი გარსებობდა 96-17 წლებში მიღებული ნაუცბატევად, არც არსებობდა გიდი, როგორც დეფინიცია არ არსებობდა ზოგადად, რა. ანუ გიდი დეიდეჩები მახსოვს სოჯაში, ანუ ექსკურსია მძღოლი და გიდი აბსოლუტურად განსხვავებული, იმიტომ რომ ექსკურსია მძღოლს თვითონ კომპანია სწავს გამზადებულ ტურზე და გიდი ტრაპიდან ტრაპამდე ემსახურება და ანუ ძალიან ბევრი ევალება ტურიზმის კუთხით ტურისტის მომსახურება, ვიდრე ჩვეულებრივი ექსკურსია მძღოლს, რომელიც ავიდა ავტობუსში, ილაპარაკა, დამთავრდა დღე, ჩამოვიდა და დაემშვიდობა ჯგუფს. ანუ ჩვენ დილიდან საღამო 24 საათიან რეჟიმში მეთვალყურეობის ქვეშ ყავდა ტურისტები და გაცილებით მაგიტო ღირდა უფრო ძვირი, ვიდრე კომპანიის ექსკურსია მძღოლები ღირს თუნდაც დღეს. ხო და ანუ კანონი არ ქონდა რეალურად. მე კოვიდის დროს და აი თუნდაც გავრილოვის ღამის დროს მივხვდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს კანონი. ჩვენ თვითონ ვითხოვდით, იმიტომ რომ ხედავდით უკვე ინდუსის სტუდენტები, არაბის სტუდენტები, სულ ყველა შემოიჭრნენ უკვე ბაზარზე მძღოლებად, გიდებად, ოპერატორებად. ყველა სფეროს მოედნენ ახლა უძრავი ქონებიდან დაწყებული ტურიზმამდე, ყველა სფეროში არიან. და მაშინვე დავიწყეთ ამაზე ზრუნვა და რა ვიცი, პარლამენტმა გამოაცხადა, რომ იწყებს მუშაობას კანონზე და გვეგონა, რომ გვეშველა და კანონი იმდენად ნეიტრალურია ზოგადად. ანუ როგორ საიდანაც წაიკითხავ, რომელი მხრიდან მოგდები? ხო, ანუ ისევ იგივე პრობლემის წინაშე ვართ, იმიტომ რომ უცხოელი, რომელიც დარეგისტრირდება ბიზნესად, ისეთივე კონკურენტუნარიანია საქართველოში. ანუ ეს კანონი არ მიცავს მე საქართველოს მოქალაქეს, მიმართულების სპეციალისტ, თქვა ტურიზმის მიმართულების სპეციალისტ, ვიყო პრიორიტეტული ქვეყნისთვის და ისევ მგლური კანონით უნდა ვიცხოვრო, მე იმას ვაჯობო, ან დემპინგით, ან რაღაც გადასწრებაზე ვიმუშაო და არანაირად არ მისავს კანონი იმისგან, რომ მე უკეთეს პირობა მქონდეს, უფრო დაცული ვიყო ჩემ ქვეყანაში, არსად წავიდე სამუშაოდ და პირველ რიგში ვსაქმდებოდე. მეთორე არსებობს ენები, რომელზეც ფიზიკურად არ გვეყოფა სპეციალისტები, მაგალითად შეიძლება უცებ შემოვიდეს ძალიან დიდი სპარსულენოვანი ჯგუფები და პირიქით ერთი ინგლისურენოვანი ჩაურჯდეს, თქვათ, ქართველი გიდი და თარჯიმნები ახლდეს ყველა ჯგუფს. აი ჩაულებრივი ამბავია, რომ არის ის, თქვათ, ტურისტმა მონღოლურიან, ჩვენ არ ვიცით, თქვა, გიდება მონღოლურიან სპარსული, მაგრამ როცა არსებობს უამრავი სპეციალისტი ქვეყანაში, ინგლისურენოვანი, გერმანულენოვანი, ფრანგულენოვანი, რუსული, მარტო რუსულენოვანმა სეგმენტმა არ დავკარგეთ ტურისტი. ტურისტი დაკარგა ყველა სეგმენტმა, იმიტომ რომ უცხოელები ვინ ჩამოვიდნენ,
ყველა სხვადასხვა ევროპულ ენაზეც ჩვენურად საუბრობენ და აზიური ენებიც ჩვენურად იციან და სოციალურ მედია დაპრობილია ვთქვით, ენები იციან, ფასი დაბალი წაწყობთ. Da, მეორე სხვა ის როგორ შეიძლება შეაჩერო. Da, ფაქტურად ბაზარი დაპრობილია. Აი, ჩამოვედი მე ვთქვათ, ვარ გერმანელი და მინდა წავიმუშაო საქართველოს. სხვათაშორის, ეხა მე გეტყვი ერთ რამეს. Წავიდა ოდესღაც ჩემი თაობა, ვთქვათ 90-იანებში გავიხიზნეთ, შემდეგ ეს თაობა რომელიც დარჩა ევროპაში, ახლა ბრუნდებიან მათი შვილები. Მე მაგალითად მესამე წყება დამიბრუნდა ბავშვების, ჩემი მეგობრის შვილების. Და ისინი საფრანგეთიდან, გერმანიიდან და იტალიიდან, აი სამი ქვეყნიდან დაბრუნდნენ ბავშვები. სადღაც არიან ახლა 20-25 წლამდე. Რა გააკეთონ? იგივე თქოს მათაც, აი ვთქვათ, დავიწყებთ აქ გიდებათ მუშაობას და ჩვენც მოვიწვევთ ჩვენი ასაკ ის ახალგაზრდებს თქვათ ესპანეთიდან, იტალიიდან, საფრანგეთიდან და ჩვენ ვიქნებით გიდები ხა. ხო ვერ ეტყვირო ხა შენ ჩაი ჩოჩე, ანუ თავის ახლობელს დაურეკა, მოიწვია, დაინტერესა და თავად უტარებს ექსკურსიას. ანუ სტუმრები ყავს, მოდი ესე ჩავთვალოთ, თulis რო სტუმრები ყავს. ხო, მაგრამ ისინი ხო შეიძლება ასასტუმროს. ხო, ანუ არ ყოფნის პროფესიონალიზმი რომ მიხვდეს, რომ მისთვის ეს სერვისი ჯობია იქირაოს. Компаниისგან ვიდრე თვითონ, იმიტომ რომ გაცე მოგება ისევ დარჩება როგორც შემომყვანს, იმიტომ რომ ფასდაკლებები მეტი გვაქვს უკვე როგორც შიდა კომპანიებს, ანუ სანამ თვითონ გავა ესე სასტუმროებზე, ანუ სანამ პარტნიორობას დაიწყებ, ხო ეხა მე და შენ რო ვითანამშრომლებ თქვა შენი სასტუმროს და რესტორნის თემაში, ისე ვიღაც დღეს ჩამოსული შენთან ვერ ითანამშრომლებს, ის ჩაულებრივ სერვისი ყიდის შენთან იმ მაღალი პროცენტით, რომლითაც ქუჩიდან შემოსული ტურისტი რედულობს. ისე არიან უკვე ხა, ჯერ ახალგაზრდებს ტვინი ხვეცი უფრო კარგად უჭრით. უცებ შემოერბიან რა უნდა საქართველოს პატარა. დაელაპარაკებიან მე პატრონებს, ეტყვიან რომ აგერ 10% ქვეყანაში სერტიფიცირება თუ არ მოხდება სავალდებულო და ლიცენზირება თუ არ იქნება რაღაც ფორმით. მესმის რომ ლიბერალური ეკონომიკა და თვითდასაქმება და პრიორიტეტები ქვეყნისთვის. ოღონდ მაშინ ქვეყნის მოქალაქეების ან მიახლოებული სტატუსის სამი თვით რო სამთვიანი ვიზით რო ვიღაც შემოდის და ერთწლიანი ვიზით, იმას არ უნდა კონდეს აქედან ფულის წაღების საშუალება. აქ უნდა ჩამოვიდეს ხალხი, ვინც აქ ფულს დატოვებს. გასაკეთებია ხომ არა? უცხოელი რომელიც ჩვენზე გადაატარებს ფულს, ამას და გვეტყვიან, რამდენი ქართველი მიდის და საქმდება პერიოდულად. ჩვენ რისკავთ, როცა მივდივართ თურქეთში ან სომხეთში. ჩვენ ვიცით, რომ რისკავთ. იმათ იციან, რომ კანონი არაფერს. ანუ ჩვენ როგორც არალეგალები მივდივართ, მოდი ასე ვთქვა, რომ მუშაობთ. კი ბატონო, კი ბატონო, ნების მერ სამუშაოზე რომელიც არ არის რაღაც მაღალი კლასის და არ მოგიწვია შენ რომელიც კომპანია. ექიმი მიდის აქედან კვალიფიციური დიპლომიანი და იწყებს ექთნობიდან, ხო, რომ მივიდეს რაღაც ლეველამდე, იმიტომ რომ იქაური ადგილობრივი ექიმი არ დაიჩაგროს, ხო, ამისი დიპლომებით ჯერ ადგილობრივი კადრი დასაქმდეს და მერე ამან მიაღწიოს იმ ლეველს. ძოლებთანაც იგივე პრობლემაა. ძოლებთანაც აბსოლუტურად, აი ხა, ხო, რას თავარია, ვცდილობ რამდენიმე გზით ვებრძოლოთ ამ ყველაფერს. ერთი ვთქვი რომ აი ეს სემინარები თვით გადმითარება და სოციალური რაღაც სეგმენტი თქვათ არის შანსი რომ კიდე უფრო თქვათ დაიხვეწოს ის კანონი გასაგებია რომ არ გაკმაყოფილებს 25 წლის ივნისამდე გიდების ნაწილი არ შედის ზალაში ანუ 24 წლის და როშევა როშევა მე რა ჩაოლებრივად აღარაფერი აღარ გვეშველება მოდი ესე ვთქვათ თანაბარ უფლებებს არ არის ისეთი კანონი ხო არ არის ისეთი კანონი რომელიც და მაშინ რატო არ ხდება საუბარი გაპროტესტება სულ გვაქვს ეს ანუ არსებობს ტურიზმის ალიანსი სადაც გაერთიანდა ძალიან აი კოვიდის დროს ბევრი ტურიზმის ასოციაციები აი ნაირ-ნაირი გიდების ასოციაციები ყველა ერთად გაერთიანდნენ რამდენიმე ორგანიზაცია ათეული ორგანიზაციები და ერთდროულადაც ელაპარაკებოდნენ მთავრობას მეცავსტრები ვარ რამდენიმე შეხვედრას თალკე გაკეთდა პროპკავშირი ახლა ტურიზმის პროპკავშირი სადაც ხო ანუ პროპკავშირი თუ გაძლიერდა ავტომატურად ეს ნიშნავს რომ პროპკავშირს ექნება პირდაპირ პრემიერამდე და პარლამენტზე გავლენის უფლება. კი ბატონო, მაგრამ ამ ეტაპზე წელს რა იქნება ტურიზმში აი გეუბნები, წელს იქნება ისევ ის მგლური ვინა ვის აჭობებს, იმიტომ რომ ტურისტი აღარ შემოდის როგორც ადრე. წინ ინტელიგენტი ადამიანი, რომელმაც 6 თვით ადრე, 8 თვით ადრე, 1 წლით ადრე დაჯავშნა ტური. წელს ჩამოდიან სასტუმროში, იკითხავენ, ყველაზე იაფად სასტუმროს ყავს ძღოლები, იმიტომ რომ ტაქსის ძღოლები იგივე, რომლებმაც გაყიდეს პრიუსები და მინივენები იყიდეს, ნებისმიერ შეუძლია საქართველოსი ერთი თვისება ყველას გვაქვს, ხო სტუმართ მოყარეები ვართ. და ყველას გგონია სუფრასთან ნასწავლი მოსმენილი საქართველოს ისტორიან ბავშვობაში საკითხული ლევან სანიკიძე. ხო, ლევან სანიკიძე რომ ბავშვობაში აკითხეს და გრიგოლაბაშიც ჩვენ საქართველოს ისტორია ვიცით და შეგვიძლია ამაზე ხმამაღლავი ლაპარაკოთ. ეს ყველაფერი აბსურდია აბსოლუტურად და რეალურად ტურისტიც იჩაგრება ამით, იმიტომ რომ სასტუმრო არ თავაზობს მაღალი კატეგორიის სერვის. სასტუმროებსაც უნდა ქონდეთ, ეგ კოლეგიალურად უნდა ქონდეთ ეგ დალაგებული, რომ აგერ შესაბამისი კომპანიები ხარისხიანი გიდებით
და შეგვიძლია გიშუამდგოლოთ აუცილებლად სასტუმროსთანაც თანამშრომლობთ ამ შემთხვევაში, მაგრამ ყველას აწყობს რომ არ დაკარგოს ქუჩაში თუ გამოვიდა სასტუმროდან ტურისტი, სასტუმროსაც დაკარგული ყავს, იმიტომ რომ ქუჩაში იპოვის მაშინ ვიღაც ქუჩაში რო დგას და ტურიპა გრუზია წერია და რაღაც. ხო, მაგრამ ძირითადად ხა მე რაც მქონია ეს შეხება და არა ძირითადად ეს უჭირავთ ტელეფონი და ეცნობიან ვიდრას წერს რომელ კომპანიაზე რა, თვითონ მიდიან, ანუ თვითონ ან ტაქსი ქირაობენ და ტაქსით მიდიან, თქვა ღვინის ტურები აინტერესებს. აი ძირითადად ხო სპონტანური ტიპები არიან. მე აპლიკაციები არსებობს, ტურისტული აპლიკაციები, სადაც რეგისტრირებულია ძალიან ბევრი გიდი და ამ აპლიკაციებით სარგებლობს ძალიან ბევრი ტურისტი. იმიტომ რომ იქ რეიტინგებით შანსი იქ შეფასების სისტემა ტურისტებისვე რეკომენდაციები დებს და ძალიან ბევრი ესე მუშაობს. მაგრამ ის აპლიკაციებიც გაივსო უკვე უცხოელებით. აი ყურე ვინ ახლა ჩემ მე რაც შემხედრია უმეტესწილად მაგალითად იაპონელებს ყავთ ხოლმე გიდები, იმიტომ რომ მაინც მოწესრიგებული ხალხია და წინასწარ არის ხოლმე ეს ყველაფერი მოლაპარაკებული, დანარჩენი არც მახსენდება, რაღაც ჩინელები უკვე სპონტანურად ჩამოდიან და შვენი ჩინური კომპანიები არაბებს აჭირდებათ გიდები, არაბებს ძღოლებიც ყოფნით და ძირითადად არაბეთიდან ჩამოსულები აქ ახალგაზრდები თვითონვე უწევენ, აი ჯგუფებში იწერება ჩვენთან გიდი ინფოზეც იდო რამდენჯერმე რო რო ჩამოვიდე საქართველოში და მანქანა ვიყიდო შევძლებ სამუშაოს ვიღაც არაბი ბავშვი ბიჭი მე მგონი რომ ეს არის შეიძლებადი პროცესი და ძალიან რთული და მძიმე იმიტომ რომ საკანონმდებლო ბაზაში მოსაქცევაში აი მე არ მესმის იცი როგორ უნდა მოაქციო აი მინდა ვიფიქრო ამაზე მეც აი ძალიან ახლოს ვარ ხო აი რაღაც საკანონმდებლო სიტუაციასთან ხო მაგრამ აი როგორ უნდა მოხდეს რა მოხდა იცი ახლა აი ამ კორიდორის გახსნით ჩვენ ხვდებით ერთ-ერთი მთავარი ჰაბი ხო ანუ ვაერთიანებთ აღმოსავლეთს და დასავლეთს ხვდებით მთავარი გამტარი. ინტერესი არის უზარმაზარი ჩვენთან დაკავშირები. ზღვა გვაქვს, მთა გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. შეხედე უცხო ჩვენ იმაზე კურორტებზე რა ხდება, ქართულს ვეღარ ნახავ, ხო? პრაქტიკულად სულ უცხოელები არიან და აღარც ჭირდებათ. აი ამ სეგმენტს, რომლებიც გასართობად ჩამოდიან, ახლა მაგათ ისტორია უკვე ნაკლებად აინტერესებს. კი, არა, ეგ სეგმენტი ყოველთვის ჩამოდიოდა მაგალითად. ჩვენ ალბათ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ თქვათ, უკვე ასაკოვანი სეგმენტი ჩამოდიოდეს რაღაც სხვა ინტერესები. სოლიდური ტურისტი რო ჩამოვიდეს, აქ უნდა იყოს ხარისხიანი სერვისი და უნდა იყოს სტაბილურობის განცდა ქვეყანაში. იცი რა, ხარისხიანი სერვისი მე მგონი საქართველოში რო არის, ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში აღარ არის. არა, რაღაც თემებში კი ბატონო, ანუ სად მოვიკოჭებთ? ხო, ანუ სად მოვიკოჭებთ მე გეტყვი. თვითონ მე ერთადერთი ხა მე ჩემზე დიდი მეგობარი, ჩემ ქვეყანას არ ყავს, ესე მგონია, მე არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ვეკუთვნი და ჩემთვის ერთი ხატი საქართველოა და ძალაერთობაშია. ერთადერთი რასაც ვფიქრობ ჩვენ ტურიზმში ვინც ვართ დასაქმებულები, ჩვენ რეგიონებსაც ვასაქმებთ. აჰა. ადგილობრივ მოსახლეობას. კი, კი. და ძალიან რთულია, მე გეტყვი, რატომ? მე ძალიან დიდი სურვილი მაქონდა. რეგიონებში თუ არ დავასაქმე, ჩვენ თუ არ ვიარებთ სოფელ. რეგიონებში ხალხი. ანუ ახალგაზრდები ბრუნდებიან მაგალითად. აი მაგას გეუბნები მეც რა. ბრუნდებიან, მაგრამ წლების განმავლობაში მაგალითად კახეთში, კახელს სამუშაოდ ვერ შევ, იმიტომ რომ ყველა იტალიაშია წასული. ზუსტად იგი ხდება დასავლეთში. ხორგე წყალი მოგაწოდა კიდე. ცოტა ხანი. კი ბატონო. მე გავაგრძელებ ამ თემას, სანამ რუსო, ესე იგი, ცოტა გაციებული ყავს, იყო პრობლემა, როდესაც ჩვენ გვინდოდა და დღესაც გრძელდება ეს პრობლემა, დავასაქმოთ ადამიანები რესტორნებში და სასტუმროებში და ეხლა დღეს ვინც გვისმენს ჩვენ ის გიდები, წარმომადგენლები, ტურიზმის სფერო იციან, რომ ძირითადად ის ადამიანები, რომლებიც არიან მეპატრონეები, თავის შვილებს ასაქმებენ. იმიტომ რომ ისე მოხდა, რომ ახალგაზრდები დანარჩენ ამთავრებენ თუ არა სკოლას, ან მიდიან, ან თავისი ოჯახის სეგმენტში არიან დასაქმებულები. შესაბამისად, ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ რეგიონებზე ვიმუშაოთ, ნაკლებად გამოგდის. მეცაც გეტყვით, აბსოლუტურად სხვანაირად არის სიტუაცია მაგალითად დასავლეთის რეგიონებში. აღმოსავლეთის რეგიონი სხვა სპეციფიკით მუშაობს, კახეთი მაგალითად, და სულ სხვანაირად მუშაობს დასავლეთი, რუსო დაგვიბრუნდა. დასავლეთის რეგიონში უფრო მარტივია მუშაობა, იმიტომ რომ მეც რას ვხედავ, რეგიონების მიხედვით მაინც არის სხვაობა. დასავლეთის რეგიონში უფრო არიან დაინტერესებულები მუშაობის, თა რატომ? ბათუმი იქვია, ქობულეთი იქვია, შეკვეთილი იქვია, უფრო მეტი სეგმენტია, სადაც დღეს პოულობენ თავის და სხვათა შორის თევზის ფესტივალს ვატარებთ უკვე, მესამე ზაფხულია სუფსაში და
წარმოდგენა, არა გაქვს რა რაოდენობის ხალხი მოდის, იქაური შეფუზარეულები იმ რესტორნეებში და ეს უკვე ძალიან წინგადადგმული ნაბიჯია, როცა ვახერხებთ რომ ახალგაზრდები რომლებიც ისტრაფიანო შეიძინონ რაღაცა ცოდნა, ესეც უკვე კარგია. აი იცი როგორ არის ლალი, ჩვენ ვართ ახლა გარდამავალი ეტაპი, ხო, ეს 10 წელი, 15 წელი არის ტურიზმისთვის გარდამავალი თაობა ვართ. ჩვენ ვართ ის შრომის უნარიანი საქართველოს მოქალაქეები, ვინც შემდეგ თაობას უნდა მიცეთ მაგალითი. Ეხლა თუ გვექნება სახელმწიფოსგან ხელშეწყობა, რასაც შენ ამბობ, რეგიონებში ძალიან ბევრი ახალგაზრდა დაბრუნდება, იმიტომ რომ ტურიზმი არ იქნება მარტო ლოკალური. ეი და არც უნდა იყოს თბილისური ტურიზმი, არ უნდა იყოს. ხო, ანუ ბათუმი, თბილისი და თუნდაც ბორჯომი ან მარტო კახეთი არ არის საქართველო რა. უნდა გაიქსაქსოს. და ძალიან მნიშვნელოვანია ამისთვის, რომ რეგიონებში განვითარდეს აი ეს მიმართულება, რომ პოპულარიზაცია იყოს, თუნდაც სკოლის ბავშვებში, მოგზაურობის, ლაშქრობის, ანუ გავიციოთ რეგიონებში. ხონერეთ გაგვექცევა ახალგაზრდობა, შეიძლებაც ამბობ. კი, ძალიან რთულად არის ასევე საქმე, მე როგორც ხვდები სვანეთში. და სხვა შეიძლება ხა მე რო ვიცი რა არის სპეციფიკა სასტუმროს, მაგალითად ვიცით ხო ცვეთა ძალიან მაღალი კოეფიციენტი არის სასტუმროში და სულ ვეუბნებოდი სვანებს, ვეკითხები გეხოცებით მითხარით როგორ ახერხებთ თქვა ონკანის შეკეთებას, იმიტომ რომ კახეთში კიდე შესაძლებელია ვთქვათ ბევრი ოსტატი რომელიც ამ თემაზე მუშაობს, სვანეთში პრაქტიკულად არ არიან და მითხრეს ძალიან გვიჭირსო, ძალიან გვიჭირს იგივე რაღაც ტექნიკური მონაცემებით რაღაცის გაკეთება, თუ ზამთარია გზები შეიძლება საერთოდ არ არსებობდეს, ახლა თუ თურნავით ხوار გადააფრენა რა ხელოსანს წინდა უკან იგივე სამეგრელოდან რო ამოვიდეს ნორმალური გზა უნდა იყოს და თოვლი არ უნდა იყოს, ანუ ვიღაცას ვისაც ეჩვენება რომ მე რა მოხდა ხა 6 ნომერი გავარემონტე და რაღაცა მოვაწყე და ლამაზი გადასაფარებელი, ეს არის სასტუმრო, ძალიან ცდება ხო რეალურად, ეს არის მუდმივად მწყობში სანტექნიკა, მუდმივად კარგი და სუფთა თეთრეული და ის ბოდიში და შმურისუნი არ უნდა იყოს და ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ აქამდე, თორემ მე მახსოვს როდესაც პირველად ჩავედი კახეთში, მითხეს რომ ჩვენ გვაქო როგორ თეთრული გავთეთ ჟატისო, მითხრეს და აქ დავასრულე წაუბარი, თეთრული უნდა იყოს თეთრი სასტუმროებში და არის რაღაცა და ნელ-ნელა ჩავჯექით ჩვენ პატარა სეგმენტის და დიდი სეგმენტის ჩავჯექით, მაგრამ ძალიან რთულად არის და თუ ჩვენ შევძლებთ რომ ახალგაზრდები რა თქმა უნდა აღარ წავით, ან უყურე როგორ ჩემთან მუშაობდა არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ადამიანი გახსოვს შენ ირაკლი ლეკიშვილი, ძალიან კარგი პროფესიონალი, გაიზარდა ეხა მიდის ესპანეთში რაღაცა კიდე უფრო მაღალ კურსებზე, ვინთემში მუშაობს დღესდღეობით და მე ვარ ხოლმე ეს გარდამავალი ეტაპი, ჩემთან იწყებენ და შემდეგ მე ვერ შევაჩერებ ზრდას ადამიანებს. კი, წინ უნდა წავიდეს ყველა. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ამბობს ასეთ რამეს, ახლა მე ესპანეთში ვისწავლი და უკან დავბრუნდები. გამარჯობა, ანუ აქ რაღაც ასაკში თუ და აი მომწიფდა ის ადამიანი პიროვნებად, ის აუცილებლად დაგვიბრუნდება. მაგრამ მოზარდი რო გაიქცევა და ნახავს რომ იქ უკვე დაფუძნდა და ნაკლები კავშირი უკვე როგორც აგარ აქვს შეხედავს საქართველოს, ის ყოველთვის სტუმრად ჩამოვა აქ რა და ჩვენ უნდა შევძლოთ ახალგაზრდების აქ დაჭერა. წავიდნენ მერე კვალიფიკაციის ასამაღლებლა, თუნდაც აი როგორც ირაკლი წავიდა, იმიტომ რომ ირაკლი ჩამოყალიბებულ ასაკში წავიდა, ხო, იქ და უკვე თვითონ წვეც რომ ისევ საქართველოსთვის უნდა რაღაც ისკეთება. ჩვენ თუ შევაყარებთ ახალგაზრდებს რეგიონებში საქართველოს და სტუმარმა სპინძლობის თემაზე ვამუშავებთ, ბავშვებს. ხო, ეს უკვე ოჯახებშიც დაამშალოთ. და ოჯახებზეც უნდა ვიმუშაოთ. ოჯახებზეც ყველაფერზე უნდა ვიმუშაოთ და ღვთისმადლით ბევრი მეგობარი და კოლეგა იზიარებს ჩემს ამ განწყობას და ამიტომ აი რაღაც იურიდიული ფორმა მივეცით უკვე, რომ გიდები, გავიფანტებით და რაღაც სემინარების ტიპის, გასვლების ტიპის, აი სხვადასხვა კატეგორიის, თქვა, სათავგადასავლო კულტურულ ტურებს რაღაცებს შევუტარებთ რეგიონების მთავრობებთან ერთად. გადასავლო ტურები, მე ფიქრობ საქართველოს არ ის ქვეყანა, სადაც ეს ფანტასტიკურად შეიძლება გამოვიდეს და ხელოვნურად სულ არ გააკეთო რაღაცა. წინაღობა იმდენი მთა არის, იმდენი რუ არის და იმდენი, რა ვიცი, არაჩვეულებრივი ადგილია, მე თვითონ ძალიან მომწონს ეს. მაგალითად, ჩემთან ახლა საკმაოდ დიდი ჯგუფი ჩამოდის ივნისში და თავარი მათი დაკვეთა არის გერმანიიდან, რომ აი გვინდა რაღაც ნაოსნობა, გვინდა რაფტინგი, გვინდა აი რაღაცა ისეთი, არა ტურებისთვის იდეალურია საქართველო. აღარ უნდა ხა მარტო წამოწექი სასტუმროში, აღარ არის საწოლის და bed and breakfast-ის მონა და თქვა მარტო საუზმე აჭამე და მორჩა, არ არის ასე. თუ ჩვენ შევძლებთ რომ მივაწოდოთ სოფლიოს მართლა სათავგადასავლო ტურიზმი, იმიტომ რომ უყურე 4 სეზონი გვაქვს ყველა ეს საინტერესო და სადვართ წინ წასულები ის უსაფრთხო ქვეყანა ვართ. ეხლა ერთ-ერთი ჩემპიონატი ტარდება, ხა მე ფარიკაობაშიც ვარ და ბრაზილიაში და ნუ პირდაპირ გაფრთხილებაა რომ
ფრთხილად, ქუჩებში ძალიან ფრთხილად. Ანუ ძალიან ბევრ ქვეყანაში, აი ესე მომინდა და ჩავედი და ეხა ბრაზილიასთან სავიზო რეჟიმი არ აქვს, მე რეკ შეიძლება თავი აღარ დაგჭეს მხრებზე, ისეთი ანუ ან დაბრუნდები უკან ან არა. Იქ მართლა გჭირდება ადამიანი, რომელიც დაგხვდება და ის რა სიზამს კიდე ვინ დაგხვდება კაცმა არის ის. Აქ გარანტია აქვს. ჯერ შენ თქვის არ იყოს, არიან გიდები, რომლებიც უკვე წლებია მუშაობენ და არაჩვეულებრივი რეკომენდაციები არსებობს, ხო, მათთან დაკავშირებით და ფიქრობ მაინც კარგად გამოგვივა ეს ყველაფერი. Თავარია თქვენ იდგეთ ეს მყარა თქვენ პოზიციაზე, რომ აი ქართული სეგმენტი, ქართველები, ჩვენი აი მართლა რაღაც ჩვენი განვითარება რასაც შეძლებთ კიდე ვეცდებით მაქსიმალურად, რომ რაღაც პრიორიტეტული გქონდეს, ვერ შევაჩერებთ რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, პრემიერსაც აუცილებლად უნდა შევხვდეთ. ხო, ანუ უკვე ისეთი ფორმით უნდა შევხვდეთ, რომ უკვე ჩვენ შევთავაზოთ რას ვეუბნებით. Ანუ წერილობითი ფორმით ასოციაცია, ხო, ანუ ასოციაციებმა გადააგზავნეს მუშაობის პროცესში, მე თვითონაც ვიყავი იქ და ხედავდი როგორ მუშაობდნენ. Და ბევრი რამ ფიზიკურად არ გაითვალისწინეს, რა გვეჩქარებოდა კანონის მიღება, აი გაუთვალისწინებელი მუხლებით, არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მუშა ახალგაზრდა თაობა, ვინც აი დაახლოებით 20 წლიდან 50-60 წლამდე ადამიანი შეადგენს სახელმწიფოს ბირთვს, ხო? ანუ მუშაც ის არის, ინტელექტუ ანუ აზროვნებს კიდეც და ხო, ამომრჩეველიც ის არის და მოძრავიც ის არის. ანუ ბავშვი და მოხუცი დამოკიდებულია აი ამ ბირთვზე, ხო? თუ ეს ბირთვი არ იქნება სახელმწიფოსთვის პრიორიტეტული და ეს ბირთვი ისევ ჯიკავით უნდა გადიოდეს და რაღაც გზებს პოულობდეს, რომ გადარჩეს და საკუთარი ოჯახი აქ გამოკოვებოს ბავშვი თუ მოხუცი და თავის სახლში იცხოვროს თავის შვილებთან და მშობლებთან, მაშინ ისევ დაუკარგავთ, აი როგორც 90-იანებში დაუკარგეთ ყველაზე კარგი პროდუქტიული მასა, მაშინ გავიდა, ხო, საქართველოდან. ვიცი, მე ვფიქრობ, ამის საშიშროება ნელ-ნელა ნაკლებია, რადგან მაინც ბრუნდებიან და ვხედავთ ამ დინამიკაში დაბრუნების და კიდევ ერთი მომენტი. არის ძალიან ბევრი ჩივილი და მე წამეკითხავს ძალიან ბევრი რაღაცა განცხადებასავით, რომ ჩვენ თქვენ მოусმინეთ, თქვათ, რას ამბობენ ის გიდები, ეს გიდები. ყველა გიდი, თქვათ, ის რუსი ცოტა თავის ჭკუაზე ყובה, თურქი თავის ჭკუაზე ყובה, ირანელი თავის ჭკუაზე ყובה, ამ საქართველოსთან დაკავშირებით ყოველს თავის ისტორია აქვს, ხო? ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვერ უკარნახებთ, რომ შევჯერდეთ რაღაც ერთ ისტორიულ ფაქტზე და რა იყო და როგორ იყო, მაგრამ ალბათ რაღაცა ესეც უნდა იყოს, კორექტულად შეიძლება მითითებული იყოს. იცი რა, სახელმწიფო თუ მიხდება, რომ ეს არ არის მარტო გუგლში ამოკითხული, რასაც ჩვენ ტურისტებს აქედან მესიჯებს ვატანთ. აკაური გიდები თუ გახდებიან ვალდებული, სერტიფიცირება იქნება თუ ლიცენზირება იქნება, სულ ყველა დაიწყებს განვითარებას, ხო, პიროვნულ ზრდას. იმიტომ რომ სახელმწიფო ამით მისცემს გარანტიას, რომ შენ შენი სერტიფიკატით და ლიცენზიით ხარ პრიორიტეტი. ამ შემთხვევაში ყველა ისწავლის. მიხდი რას გეუბნები, ანუ პროფესიას. მესიჯების სწორად გადაცემა, ჩვენ ფაქტიურად უმანდატო ელჩები ვართ ჩვენი ქვეყნის, ვინც მუშაობთ. ჩამოდიან ახლა როგორი გაბრუებული ინფორმაციულად, როგორი გაბრუებული ჩამოდის, თუნდაც რუსეთიდან ამდენი წლის მანძილზე ნეგატივი ესმის, ტრები ხართ, თქვენ კლავთ, თქვენ ხოცავთ და აქედან მიდის საქართველოს მეგობარი, ხო? საერთოდ არსმენია საქართველოს შესახებ მეგობარმა წამოიყვანა ვიღაც გერმანიიდან, ხო? და აქ უკვე შეგეცოდინება, რომ დახტეს პროფესიონალი, რომელიც საქართველოდან, რომ ჩვენ ევროპის ნაწილი ვართ ეთყვის. ჩვენ ძალიან დიდი ხნის წინ მოვისტრაფოდი. მეცაც გეტყვი, ძალიან ბევრი სოჩელებიც, სოჩიდან ჩამოვიდა ძალიან ბევრი ქართველი, რომელიც პირველად მოხვდა და აფხაზეთიდან ძალიან ბევრი შემოდის უკვე აფხაზეთიდან. უკვე შემოვიდა ის თაობა, რომელსაც აინტერესებს რეალურად რა მოხდა. კი, გადმოსახდნენ კიდეც აქეთ, კი, კი. ვიყოთ მედიატორები, ხო? ჩვენ ძალიან საინტერესო პროცესს გავდივართ. მე ღრმად მწამს, როგორც კონფლიქტოლოგს, მართლა მწამს, რომ აი ამ ჩვენი დაბრუნება მიწების დაწყებულია რა том, амазе მე ანალიტიკა შემიძლია შემოგთავაზო, მარიუპოლი, რომელიც მიწასთან იყო გასწორებული, ისე აღდგენილი, თითქოს ბომბი არ მოხვედრია და აგერ სოხუმი და აგერ ცხინვალი ისე ვისია ნატყვიარი და ისე მდგომარეობაში, როგორც იყო ომის დროს. ამიტომ ხო, შევადაროთ ეხა აჭარა აფხაზეთის განვითარებას და შავიდა თეთრია, ხო? ვერ შევადარებთ. ამიტომ იქ არ არის დახარჯული არაფერი. ეს არის მათთვის ბალასტი. ეს ბალასტი უნდა მოიშორონ. დღეს ნელ-ნელა იწყება რაღაცა მოლაპარაკების პროცესი და ჩვენ ამიტომაც ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი ძალიან გააზრებული პოზიცია. რას ვეუბნებით ადამიანებს, რომლებიც პირველად ჩამოვიდნენ და ესე დიდი გაფართოებული თვალებით გვიყურებენ. ჩვენ ხო არა ვართ ძირძველი ევროპა, სადაც ისედაც გასაგებია ის ეიფელი როდის აშენდა და იქ ვინა პროტესტებდა და ეს რა არის, როგორ არის? ანუ ჩვენ რაღაცა მაინც იმ სიძველი თან ერთად მედიატორი ჭირდება, რომ სწორად გაიგო, ხო? ჩვენი, ხო?
Anu ari ქვეყნები სადაც შეგიძლია შენ თვითონ იბოდიალო და ბევრი რამე ნახო, თუნდაც ელემენტარული ვთქვათ, აი რა გითხრა, პრაღაში, ივლისში, შენ თვითონ მადრიდში. მადრიდში, მაგრამ გითთან ერთად, გითთან ერთად, რასაც საქართველოსზე გაიგებ, რასაც ისრაელზე, ვთქვათ, იერუსალიმში რო დადიხარ, გაიგებ და თუნდაც თურქეთის აი აღმოსავლეთ პროვინციებში გითთან ერთად გაცილებით ეფექტური იქნება იმ ქვეყნის შეცნობა, ხო? ხო, ის გიდი რო ეტყვის რომ შენ 20 გამალობაში 4 ომია ქვეყანას გადატანილი და შეძლო მაინც შეინარჩუნა თვითყოფადობა, მაინც შეძლო რაღაცნად განვითარება, მაინც შეძლო წინსვლა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები ვართ. თუ ჩვენ დავკარგავთ ამ რაღაც ქართულს, მარტო ის ხوارა რომ ყაბალახი გქონდეს და თქვა საჩუქრები და ესე ცუდი არ არის სუვენირები, მაგრამ მეტად ქართული, მეტად აი რაღაც მენტალურად უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ გადავრჩეთ. Ხო, აგერ შემოვიდა ჩვენთან ახლა ჩვენი თანამშრომელი და კიდევ ზარებია შემოსული, უბრალოდ მე ყური არ მიკეთია და ადგილობრივ გიდებზეც არის, ანუ ზარი შემოვიდა და ადგილობრივ გიდებზე, ანუ პრინციპში ადგილობრივ გიდებზე ვსაუბრობ. ადგილობრივ გიდებზე ვსაუბრო, პრიორიტეტში რო ვიყოთ, ზუსტად მაგას ვლაპარაკობ. Adgilze, საქართველოს მოქალაქე. Ანუ უფრო მოდი კიდე დავუკონკრეტოთ, რადგან შემოვიდა ზარი და რადგან გთხოვენ, რომ კიდევ ახსნათ. Ადგილობრივი გიდების დაკავშირებით. Რა მე როგორ გითხრა შეკი. Ხო, ასე რომ ადგილობრივ გიდებთან დაკავშირებით მეტი, ანუ როგორ მე მაინც ასე მიმაჩნია, როგორ დაიცვან თავი. მაინც არის აი ეს ეწყობა შიშის მომენტი, რომ სამსახურს დაკარგავენ, რომ მე ხო გითხარი, წელს არ ვიცით რა იქნება. გაისათ უკვე ახალი ივნისიდან უკვე გაისათ ახალი კანონი. Სამართლებრივად შეიძლება თუ არა თქვა დაჩქარებულად მოხდეს, თქვა დეპარტამენტის უფროსთან შეხვედრა, იმიტომ რომ სეზონი ჩვენ რატო დავიწყეთ ახლა საუბარი? ვიცით რომ ივნისში გვიანი იქნება, ხო? ახლა ლაგდება ტურები, თებერვალი, მარტი, აპრილი არის ტურების დალაგების თვეები. იქნებ მოხდეს, მე სიამოვნებით გიშო ამდგომლებთ, ხო? ეს იქნება დეპარტამენტთან შეხვედრა, თქვა ტურიზმის ადმინისტრაციასთან ძალიან კარგი კომუნიკაცია გვაქვს და მედიატორია ჩვენსა და სახელმწიფო შორის რეალურად ადმინისტრაცია. მაქსიმალურად ვეცადეთ აი ამ შეხვედრების დროს წინასწარ კანონის მიღებამდე სამი მოსმენა ისე ჩატარდა, რაღაც აი პუნქტუაციის ნიშნები და რაღაც ერთი ორი მეორე ხარისხოვანი გადაკეთდა მარტო რა, ანუ ესე იგი კიდევ არის საჭირო კიდე შეხვედრა. Აუცილებელია სამუშაო, ანუ უნდა მოხდეს პროფესიონალურად დაჯდომა და მუშაობა. აი რო გითხრა მოკლედ, პარლამენტშიც არიან ტურიზმიდან ადამიანები. Imati mosmenat ar mohta, imati informirebat ar mohta. Eha, shen ro ichian parlamentshi khar da shen ragat shekheba gak turistan. Dagizakha vinme kanonze mushaobis dros. Konsultatsia gaiara shen tan vinme. Zalyan tsudi. Khod, amitomat modi kide. Aleko isasheli parlamentshia. Me. Ki romas mushaobda tan zalyan aktivurat. Realurat gidebisgan gaigo, me mgoni parlamentshi kanonze ro mushaoba. Aravin ar dauzakha aleko. Gidi iqo chveulebrivat. Ესე იგი, ისეთი ეთერი გამოგვივიდა, იცი? ჩქარჩქარა. თან ბევრი ინფორმაცია და როგორ შანს ძალიან ბევრი ადამიანია, რომლებიც ესე ჩვენი რეჟისორები თვალებით მანიშნებენ ვის რა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ეს თემა ჩვენ კიდე ვისაუბროთ, მოდი. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ კიდე. ძალიან დიდი მადლობა, რუსო. თემა გავხსენით. ხო, მოდი ჩავთვალოთ ესე, რომ სადღაც აი რაღაც გავიდე 3-4 კვირა, მე მინდა რომ ისე მოხვიდე ამ ეთერში და თქვა ერთი თვის თავზე, მოდი ესე შევთანხმდეთ. ერთი თვის თავზე შენ მე მითხრა რა შეიცვალა. მოდი შენ ახლა შენ თვითონ ჩვენ საერთო კოლეგებს უთხრათ, რომ ასე არ არის, იცი რა, ტელეფონის აღება ხანდახან გვეზარება და მე რა ზამთარი გადავლის და მე რა არა, ახლა ხდება ყველაფრის დალაგება. ძალიან აქტუალურია ჩვენთვის. მე და შენ შევხვდეთ, შენ შეხვდი ახლა აი შენი ასოციაცია გაერთიანება რაც არის ყველაფერი, დაიწყეთ და ჩვენს გვერდზე დაგიდგებით, იმიტომ რომ ეს წელი არ უნდა ჩაგვივარდეს, მით უმეტეს რომ აგერ რამდენი ადამიანი გაფაციცებით ელოდება რა იქნება. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და გელოდები. რეალური საშიშროება გვაქვს რა ქართველების გარეშე დარჩეს ქართული ტურიზმი. არავითარ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ამ აქტიურობისთვის, რაც აგერ კაკუნებით მესმის ამ სტუდიაში საწუხაროდ არ გავიკეთე ყურსასმენები, მაგრამ გპირდებით რომ ამ თემას გავაგრძელებთ. მადლობთ.